بحادي. Jashodanandan Brajana Ranjana Jashodanandan Brajana Ranjana Jamuna Tira Banachari Jamuna Tira Banachari Jaya Radha Madhava Kunja Bihari Gopi Jana Vallabha Girivardhari Gopi Jana Vallabha Girivardhari Yashodanandana Brajana Ranjana Yashodanandana Brajana Ranjana Yamuna Tira Vanachari Yamuna Tira Vanachari Jaya Radha Madhava Kunja Bihari Jaya Radha Madhava Kunja Bihari Jaya Swami Paramahansa Parivrajakacharya Siddhanta Saraswati Goswami Prabhupada ki Jai, Ananta Koti Vaishnavendra ki Jai, Namacharya Shri Haridas Thakur ki Jai, Prem se kaho Shri Krishna Chaitanya Prabhu Nityananda Shri Advaita Gadadhar Shrivasadi Gaur Bhaktivinoda ki Jai, Shri Shri Radha Krishna Gopinath Shyam Kund Radha Kund Giridhar ki Jai, Vrindavan Dham ki Jai, Navadvip Dham ki Jai, Ganga Mai ki Jai, Jamuna Mai ki Jai, Dwarka Dham ki Jai, Swami Bhaktivinoda ki Jai. All glories to the Assembly. All glories to the Assembly. Thank you very much. All glories to you, Srila Prabhupada. All glories to you, Prabhupada. This is the quickest way to go from AI beginner to AI fluent in 2026. Watch this. Jaya Radha Madhava Kunja Bihari Jaya Radha Madhava Kunja Bihari Jashodanandana Brajana Ranjana Jashodanandana Brajana Ranjana Jamuna Tira Vanachari Jamuna Tira Vanachari. গোপীজন বল্লভ গিরিবরধারী। গোপীজন বল্লভ গিরিবরধারী। যশোদানন্দন ব্রজজন রঞ্জন। যশোদানন্দন ব্রজজন রঞ্জন। যমুনা তীর বনচারী। যমুনা তীর বনচারী। জয় রাধা মাধব কুঞ্জ বিহারী। জয় রাধা মাধব কুঞ্জ বিহারী। Jai Swami Paramahansa Parivrajakacharya Bhakti Siddhanta Saraswati Goswami Prabhupada ki Jai Ananta Koti Vaishnava ki Jai Namacharya Shri Haridas Thakur ki Jai Prem se kaho Shri Krishna Chaitanya Prabhu Nityananda Shri Advaita Gadadhar Shrivasadi Gaur Bhakta Vrinda ki Jai Shri Shri Radha Krishna Gopinath Shyam Kund Radha Kund Giridhar ki Jai Vrindavan Dham ki Jai Navadvip Dham ki Jai Ganga माई की जय जमुना माई की जय गुरु द्वारका धाम की जय स्वामी तो भक्तवृंद की जय। All glories to the All glories to the Thank you very much. All glories. დიდ მშვიდობის, ჰარე კრიშნა. სად ვარ? ჰარიბოლ ნანდა პრია პრაბუ. ჰარე კრიშნა, ბოდიში. როგორ ხართ? კარგად, მადლობა. აქ რუსულად არ არის თარგმანი ერთი რუსულად იქნება. ბატონო? რუსულად იქნება, რა თქმა უნდა. ხო არა, აი ერთი ყმაწვილია მოსული ტაძარში რუსულად მოლაპარაკე და მინდოდა რომ მოესმინა არ არის, მასაც. კი არის. ეს ბოდიში შემახსენე რა რომელი ლექცია? 67. 10.67. 10.67, კი ბატონო, ერთი წუთით. ჯაია ჯაია შრი ჩაიტანია ჯაია ნიტյանანდა ჯაია დვაითა ჩანდრა ჯაია გოვრა භაქთა ვრინდა ჯაია ჯაია შრი ჩაიტანია ჯაია ნიტյանანდა ჯაია დვაითა ჩანდრა ჯაია გოვრა භაქთა ვრინდა ჯაია ჯაია შრი ჩაიტანია ჯაია ნიტյանანდა ჯაია დვაითა ჩანდრა ჯაია გოვრა භაქთა ვრინდა. ვაგრძელებთ ჩაიტანია ჩარიტამრიტას ადლილას მეათე თავის 67 თუ მერვე, მე მგონი მერვეს არა მეშვიდე წავკითხეთ, 61 ლექცია იქნება ეხლა. თუ გახსოვთ ეს იყო ქოლავეჩა შითარაზე ბოლო ლექცია, ქოლავეჩა შითარა კრიშნა ლილაში იყო. გოპალა, ანუ ბიჭი, მენახირე ბიჭი, სახელად კუსუმასავა. Продолжаем чтение Шри Чайтанья Чаритамриты, Ади Лила, 10 глава. Будем читать с 68 стиха. Предыдущий стих был о Калавече Шридхаре, который торговал банановыми листьями, кожурой бананового дерева, и которого звали კუსუმასავა. Кусумасава. პრაფუ იანრანი ჩალაია თოდა მოჩაფალ იანრა ფუტალა ოჰაპაწრე პრაფუ ფილაჯალ. Каждый день, ой, извините. ყოველდღე უფალი ჩაიტანა ხუმრობით მოჰპარავდა ხოლმე ხილს, ყვავილებს და ხის გულს შრით არას და მისი გაბზარული რკინის თასით შესვამდა წყალს. Каждый день Господь Чайтанья Махапрабху в шутку отбирал у Шридхары плоды, цветы и сердцевину банановой пальмы и пил воду из его треснувшего железного кувшина. პრაბჰურატი პრიადასა භაგავან პანდით იან რადე კრიშნა პურე ჰაილა ათიშთით. 23 ტოტი იყო භაგავან პანდიტი, იგი უაღრესად ძვირფასი მსახური იყო უფლისა, მაგრამ წარსულშიც ისეთი დიდი ერთგული იყო უფალი კრიშნასი, რომ უფალი მუდამ გულის წიაღში ჰყავდა. 30-й ветвью был Бхагаван Пандит. Этот слуга был очень дорог Господу. Впрочем, он и раньше был великим преданным Господа Кришны, всегда хранившим Господа в своем сердце. ხო, აი ნუ ქოლავეჩა შრიდჰარას მაგალითი, ნუ ბევრი რამით ცნობილია. ერთი ის, რომ ის თავის მცირე შემოსავლის ნახევარს განგის თაყვანისცემას აძლევდა. Пример Калавечи Шридхара известен многими историями. Одна из них в том, что он всё, даже вот такой скудный заработок, он половину этого заработка отдавал на поклонение божеству. Ганге. ეს ძალიან ესეთი მაგალითია, მოკლედ, შრილა პრაბჰუპადა ხშირად მოყავს. Этот пример Шрила Прабхупада часто приводит. 70 ლექსი ჯაგადიშ პანდიტა არა ჰირანია მაჰაშაი յარე კრიპა ჰაილე ბალა პრაბჰურ დაიამაი. მე-31 ტოტი იყო ჯაგადიშ პანდიტი, 32 ჰირანია მაჰაშაია, ვის მიმართაც უფალმა ჩაიტანიამ ბავშვობაში თავისი უმიზეზო წყალობა გამოიჩინა. 31-й ветвью был Джагадиша Пандит, а 32-й Хиранья Махашая, которому Господь Чайтанья, будучи еще ребенком, явил свою беспричинную милость. ჯაგადიშ პანდიტი კრიშნალილას დროს დიდი მოცეკვავე იყო, სახელად ჩანდრაჰასა. რაც შეეხება ჰირანია პანდიტს, ამბობენ, რომ ერთხელ ძვირფასი თვლებით მორთული უფალი ნიტიანანდა მას სტუმრობდაო. ვიღაც გამოცდილი ქურდი მთელი ღამის განმავლობაში ცდილობდა მის გაძარცვას, მაგრამ არაფერი გამოვიდა. ბოლოს ნიტიანანდა პრაბჰუს მიმართა და მიენდო მას. Кришна Лили Джагадиша Пандит был великим танцором по имени Чандра Хаса. Что касается Хираньи Пандита, то говорится, что однажды, когда Господь Нитьянанда, украшенный драгоценными камнями, остановился у него дома, знаменитый вор всю ночь безуспешно пытался похитить эти драгоценности. В конце концов, он пришел к Нитьянанде Прабху и предался ему. ხო, აი ეს ამ ქურდს უნდოდა ნიტიანანდა პრაბჰუს ძვირფასეულობის მოპარვა, იმიტომ რომ ისე მოეწონა, რომ აი გაგიჟდა კი ნაღამ და ნუ ბოლოს მოხდა ისე, რომ თვითონ გახდა ერთგული ნიტიანანდა პრაბჰუს. Ну, этот вор был очарован драгоценностями Нитьянанды Прабху настолько, что захотел их украсть, но никак не смог, и в конце концов он предался ему. ხო, აი ეს მოხდა ჰირანია მაჰაშაიას სახლში. И это случилось в доме Хираньи Махашаи. მე მგონი ეს ჩაიტანია ბհაგავატაში არის აღწერილი. И, по-моему, это описано в Чайтанье Бхагавата. এই দুই খারে প্রভুর একাদশী দিনে বিষ্ণুরা নৈবেদ্য মাগি খাইলা აპანე. უფალი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ ორივესთან მივიდა სახლში, საჭმელს სთხოვდა ეკადაშის დღეს და ორივესთან მიირთვა ტრაპეზი. ბარიღამ წავიკითხავთ იმას კომენტარს. ეკადაშის დღეს მარხულობა განსაკუთრებით ერთგულებისთვისაა დაწესებული. ამ დღეებში უფლისათვის ნებისმიერი საჭმლის მირთმევა შეიძლება ყოველგვარი აკრძალვის გარეშე. უფალმა შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუმ, რომელიც ვიშნუ ტატვას ექსტაზს განიცდიდა, უფალი ვიშნუსათვის მირთმეული საჭმელი შეჭამა. В их домах Господь Чайтанья Махапрабху в дни Экадаши просил пищу и сам съедал ее. Правило поститься в Экадаши распространяется на преданных, но не на Господа. Ему в этот день предлагают множество блюд. Господь Шри Чайтанья Махапрабху пребывал в экстазе Вишну Таттвы, съедал подношение, предназначенное Господу Вишну. თუ არ ვცდები ადილილას მე-16 თავში, შემდეგ ეს გართობა უფრო აღწერილი, სადაც კრიშნას, ასე ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს მე მგონი ყრმობის გართობები აღწერილი. Если я не ошибаюсь, в 16 главе Ади-лилы будет более подробно описана эта лила. В этой главе описаны лилы Господа Чайтаньи в его юности. იუნოში, და მოკლედ ერთ მშვენიერ დღეს ეკადაშის დროს უფალი ჩაიტანია ამბობს, რომ იმათ სახლში რომ ეკადაშის დროს ესე იგი ვიშნუს თავაზობენ ჩვეულებრივ საჭმელს, ხო? ხო, აი ხო საჭმელი როა შეთავაზებული არა საეკადაშო, ის მინდა ვჭამოო და ეს სახლი მდებარეობდა კილომეტრ ნახევრის დაშორებით. И вот там описано также в один прекрасный день в Экадаши Чайтанья Махапрабху заявил, что, ну, обычно в Экадаши подношение делают Господу Вишну. И вот Чайтанья Махапрабху сказал, что вот я хочу вкусить тот дом Бхогу, который предлагается в определенном доме, упомянул, который находился довольно-таки далеко, 1,5 километра, на расстоянии 1,5 километра. ანუ ჩვენ ვმარხულობთ, ღმერთი არ მარხულობს. Мы на Экадаши постимся, а Господь не постится. ხო და ნუ აი ესეთი ის გამოავლინა და მიართვეს ესე იგი. И он явил такие игры, и его, естественно, поднесли эти яства. Prabhupada Dui Purushottam Sanjay Yakarane Dui Shishya Dui Mahashai. 23 და 24 ტოტები იყვნენ ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს მოწაფეები ფურუშოტამა და სანჯაია, გრამატიკის თავდადებული მსწავლელნი, ორივე უღრესად დიდი პიროვნება გახლდათ. ეს ორი მოწაფე ნავადვიპაში ცხოვრობდა და უფლის პირველი მხლებლები იყვნენ სანკირტანის მოძრაობაში. ჩაიტანია ბჰაგავატას მიხედვით ფურუშოტამა სანჯაია იყო მუკუნდა სანჯაიას შვილი, მაგრამ შრი ჩაიტანია ჩარიტამრიტას ავტორი მათ ორ სხვადასხვა პიროვნებად გვიხატავს, ფურუშოტამად და სანჯაიად. 33 и 34 ветви – это два ученика Чайтаньи Махапрабху, Пурушоттама и Санджая, блестящие знатоки грамматики. Оба они были великими людьми. Эти два ученика жили в Навадвипе и первыми приняли участие в движении Санкиртаны. Согласно Чайтанье Бхагавате, Пурушоттама Санджая был сыном Мукунды Санджаи. Но автор Шри Чайтанья Чаритамриты утверждает, что Пурушоттама и Санджая были двумя разными людьми. Banamali Pandit Shakha Vikhyata Jagate Sunaramu Shalahala Dekhil Prabhur Hate. 35 ტოტს ვანამალი პანდიტს დიდი სახელი ჰქონდა განთქმული მსოფლიოში, მან უფლის ხელებში ოქროს კვერთხი და გულთანი იხილა. ვანამალა პანდიტმა უფალი ჩაიტანია ბალარამას ექსტაზში იხილა, ეს ნათლადაა აღწერილი ჩაიტანია ბჰაგავატას ანტია ქანდას მეცხრე თავში. Ванамали Пандит, 35-я ветвь этого дерева, славился в этом мире. Он видел золотую палицу и плуг в руках Господа. Ванамали Пандит видел Господа Чайтанью в экстазе Баларамы. Этот случай подробно описан в 9 главе Антья-кханды Чайтанья Бхагаваты. აი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ სხვადასხვა ექსტაზს ავლენდა, ამით ის გიჩვენებს, რომ ეს ყველა ინკარნაცია მასშია და ყველა ექსპანსია კრიშნას მასშია. Чайтанья Махапрабху проявлял различные экспансии. გართობებს რა, აი თქვა სხვა различные лилы. И вот это указывает на то, что в нем были все эти различные экспансии Господа. Shri Chaitanya Ati Priya Buddhimanta Khan Ajanma Agya Kariten Ho Sevaka Pradhan. 36 ტოტი ბუდჰიმანთა ქანი უაღრესად ძვირფასი იყო უფალი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუსთვის. იგი ყოველთვის მზად იყო უფლის ნებისმიერი განკარგულება შეესრულებინა, ამიტომ იგი უფლის მთავარ მსახურად იყო ცნობილი. Буддхимата Хан, 36-я ветвь, был очень дорог Господу Чайтанье Махапрабху. Он был всегда готов исполнять любые его желания, поэтому его считали одним из главных слуг Господа. შრი ბუდჰიმანთა ქანი ნავადვიპას ბინადარი იყო. იგი ფლობდა დიდ სიმდიდრეს და სწორედ მან მოაწყო უფალი ჩაიტანიასა და ვიშნუ პრიას ადგილობრივი ზამინდარის ქურუმის სანატანა მიშრას ქალიშვილის ქორწილი. მან პირადად გაიღო ამ წვეულების ხარჯები, როდესაც უფალ ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს ვაიოვიათის სხეულიცელ აირთა მოშლილობა სცენი შეეყარა, ბუდჰიმანთა ქანმა უფლის განსაკუთრულად საჭირო წამლების და მკურნალობის ფული თვითონ გადაიხადა. იგი მუდამ თან ახლდა უფალს კირტანის დროს, მან შეუგროვა უფალს სამკაულები და მორთულობანი, როცა ამ უკანასკნელს ბედეს ქალღმერთის როლი უნდა ეთამაშა ჩანდრა შექარა აჩარიას სახლში ისიც ესტუმრა უფალ ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს, როცა ის ჯაგანათა პურიში ცხოვრობდა. Шри Буддхиманта Хан был жителем Навадвипы. Он был очень богат. Это он устроил свадьбу Господа Чайтаньи с Вишнуприей, с дочерью Санатан Мишры, священнослужителя в доме местного заминдара. Он взял на себя всю связанные со свадебной церемонией расходы. Когда однажды Господь Чайтанья страдал от ваю-вьядхи, болезни, вызванной расстройством воздушных потоков в теле, Буддхиманта Хан оплатил все лекарства и лечение Господа. Он постоянно сопровождал Господа во время киртанов. Когда Господь играл роль богини процветания в доме Чандра Шекхары Ачарьи, он принес украшения для него. Он был одним из тех, кто приходил в Джаганатха Пури, чтобы повидаться с Господом Чайтаньей Махапрабху. ხო, აი წარმოიდგინეთ უფალი ჩაიტანია თამაშობს ბედის ქალღმერთის როლს. Представьте, Господь Чайтанья играл роль богини процветания. ეს თეატრალურ დადგმაში, რა თქმა უნდა. И, естественно, это было в театральном представлении. და ბუდჰიმანთა ქანი ყიდულობს მისთვის მთელ ამ ძვირფას მორთულობებს. И Буддхиманта Хан покупает для него все эти драгоценные украшения. გაურანგა. გაურდა პანდიტალაია შრი ნამა მანგალ ნამა ბალე ვიშაიან რე ნაკარილა ბალ. 37 ტოტი გარიდა პანდიტი ყოველთვის უფლის წმინდა სახელს გალობდა, მისი გალობის ძალით შხამიც კი ვერ ერეოდა მას. ერთხელ გარიდა პანდიტს შხამიანმა გველმა უკმინა, მაგრამ გველის შხამმა მას ვერაფერი დააკლო, რადგან ის ჰარე კრიშნა მაჰამანტრას გალობდა. Гаруда Пандит, 37-я ветвь этого древа, непрестанно повторял всеблагое имя Господа. Благодаря этому на него не смог подействовать даже яд. Однажды Гаруда Пандита укусила ядовитая змея, но ее яд не причинил ему никакого вреда, благодаря тому, что он повторял Махамантру Харе Кришна. ხო, ახლა ამის მიბაძვა არ შეიძლება რა, იმიტომ რომ ჩვენ ვერ გავიმეორებთ ისე მანტრას, რომ შხამმა არ იმოქმედოს. Конечно, нельзя подражать этому, потому что мы не в состоянии повторить Махамантру таким образом, чтобы на нас не действовал яд. გოპინათა სიმჰაი ჩაიტანიარა დას, აკრურა ბალი პრაბჰუ იანრე კაილა პარიჰას. ხის 38 ტოტი გოპინათა სიმჰა უფალი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს ერთგული მსახური იყო. უფალი მას ხუმრობით აკრურას სახელით მიმართავდა. სინამდვილეში კი მართლაც აკრურა იყო გაურა განდეშა დიპიკას მიხედვით. Гопинатха Симха, 38-я ветвь дерева, был верным слугой Господа Чайтаньи Махапрабху. Господь в шутку называл его Акрурой. Гопинатха Симха и на самом деле Дипика 117. აკრურა კრიშნას ბიძა იყო, რომელმაც სრულყოფილებას მიაღწია ლოცვებით. Акрура был дядей Кришны, который достиг совершенства через молитвы. ხო არის ეს შრავანამ კირტანამ ვიშნოს სმარანამ პადასევანამ. არჩანამ ვანდანამ დასიამ საქიამ ატმანივედანამ ეს ცხრა მეთოდი ერთგული სამსახურის. Мы знаем, что есть эти 9 методов преданного служения, которые перечислил Нанда Прабху. ხო, ასე იგი, მაჰარაჯ პარიქშიტმა მოსმენით მიაღწია, ხო, შრავანათი, კირტანათი მიაღწია ვინ? შუკადევ გოსვამიმ. Махарадж Парикшит достиг совершенства Шраваном. Через Киртаном достиг совершенства Шукадева Госвами. და ასე შემდეგ და ესე იგი ვანდანამ ანუ ლოცვები ეს არის აკრურას, ასე ვთქვათ, მეთოდი. И так далее. А ванданам этот метод, которым достиг Акрура. ხო, ეხლა ეს იმას არ ნიშნავს აკრურა ესეთი, ესე ვთქვათ, არასრულყოფილი არსება იყო და მერე ლოცულობდა და გახდა. И это не означает, что Акрура был несовершенным, и через молитвы он достиг такого совершенства. უბრალოდ ისინი გვიჩვენებენ ამ მეთოდის სრულყოფილ მაგალითს. Они просто показывают нам пример подобного метода, совершенный пример подобного метода. და ეს გახლდათ ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს ლილებში, იგი იყო გოპინათა სიმჰა. კი ჯაი. Да, и он в лилах Господа Чайтаньи был Гопинатха Симхой. භაგවති දේවානන්ද වක්‍රේශ්වර කෘපාතේ භගවතේ භක්ති අර්ථ პაილა პრაბჰუ ჰაიტე. დევანანდა პანდიტი შრიმად ბჰაგავატამის მგოსანი იყო, მაგრამ ვაკრეშვარა პანდიტის მადლითა და უფლის წყალობით იგი მიხვდა ბჰაგავატამის ერთგულებრივ მნიშვნელობას. Девананда Пандит был профессиональным чтецом Шримад Бхагаватам, но по милости Вакрешвары Пандита и Господа он понял, как нужно толковать Бхагаватам с точки зрения бхакти. ჩაიტანია ბჰაგავატაში მათია ქანდა თავი 21 ნათქვამია, რომ დევანანდა პანდიტი იმავე სოფლიდან იყო, სადაც ცხოვრობდა სარვაბჰაუმა ბჰატაჩარიას მამა ვიშარადა. იგი შრიმად ბჰაგავატამის მოყოლედ ირჩენდა თავს, მაგრამ უფალ ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს არ მოსწონდა მისეული განმარტებანი. დღევანდელ ქალაქ ნავადვიპაში, რომელსაც ადრე კულია ერქვა, უფალმა ჩაიტანიამ ისეთი წყალობა გამოიჩინა მის მიმართ, რომ დევანანდამ უარყო მაიავადისეული კომენტარები და ისწავლა შრიმად ბჰაგავატამის განმარტება ბჰაქთის თვალსახედვიდან. ერთხელ როცა დევანანდა ჯერ კიდევ მაიავადისეულად ხსნიდა შრიმად ბჰაგავატამის მნიშვნელობას, კრება შრივას თაკურას ესწრებოდა. თაკურას დრემრები წასკდა და დევანანდას მოწაფეებმა იგი კრებიდან ძალით გაიყვანეს. რამდენიმე დღის შემდეგ ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს შორიახლო ჩაიარა და შეხვდა დევანანდას, რომელიც მკაცრად დატუქსა შრიმად ბჰაგავატამის მაიავადური ახსნა-განმარტებების გამო. მაშინ დევანანდას ოდნავ სჯეროდა, რომ შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუ უფალი კრიშნას ინკარნაცია იყო. გავიდა რაღაც ხანი და ერთხელ ღამით მას ვაკრეშვარა პანდიტი ესტუმრა. პანდიტმა ისე დამაჯერებლად განმარტა მეცნიერება კრიშნას შესახებ, რომ დევანანდა დარწმუნდა უფალი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს ვინაობაში. ამის შემდეგ იგი შრიმად ბჰაგავატამს ვაიშნავური თვალსახედვიდან განმარტავდა. გაურა განუდეშა ტიპიკაში ნათქვამია, რომ წარსულში იგი იყო ფაგური მუნი საფა პანდიტა, რომელიც ნანდა მაჰარაჯას სახლში ვედურ ლიტერატურას ციტირებდა. В 21 главе Мадхья Канды Чайтанья Бхагаваты говорится, что Девананда Пандит и отец Сарвабхаумы Бхаттачарьи Вишарада жили в одной деревне. Девананда Пандит был профессиональным чтецом Шримад Бхагаватам, но Господу не нравилось, как он его толкует. В городе, который сейчас называется Навадвипа, а в прошлом носил название Кулья, Господь Чайтанья пролил на него свою милость, и тот прекратил толковать Шримад Бхагаватам в соответствии с философией Майявады и научился объяснять Шримад Бхагаватам с позиции бхакти. Однажды, когда Девананда еще давал имперсоналистские, извините, толкования Шримад Бхагаватам,. Послушать его пришел Шриваса Тхакур, а когда он заплакал, ученики Девананды прогнали его. Спустя несколько дней, проходя мимо дома Девананды, Чайтанья Махапрабху строго отчитал его за толкование Шримад Бхагаватам в духе философии Майявады. В то время Девананда не очень верил в то, что Шри Чайтанья Махапрабху воплощение Господа Кришны, но спустя некоторое время, как тот вечером его дом посетил Вакрешвара Пандит, и когда он посвятил его в науку о Кришне, Девананда тотчас твердо уверовал в божественную природу Господа Чайтаньи Махапрабху. После этого он стал толковать Шримад Бхагаватам так, как его понимают вайшнавы. Гаура Ганадаша 106 говорится, что в прошлом воплощении он был Бхагури Муни, Сабха Пандитом, декламировавшим Веды в доме Махараджи Нанды. ხო. ბհაგავატამის მაიავადისეული, საერთოდ მაიავადისეული განმარტება არაფერს არ ვარგა და ნუ აი ერთ გულის წყალობით, შრივასა თაქურას წყალობით დევანანდა პანდიტი მიხვდა სწორ მნიშვნელობას. Комментарии в стиле Майявады ни на что не годятся. И да, благодаря кого Шривананды? Шривас Тхакур. Шриваса Тхакура, который проповедовал ему философию, Девананда да, ანუ უკაცრავ ვაკრეშვარა პანდიტმა Вакрешвары Пандита, который объяснил ему, значит, науку, посвятил его науку о Кришне, то Девананда начал объяснять Шримад Бхагаватам Правильно. В стиле бхакти, правильно. Да. Khandavasi Mukundasa Shri Raghunandan Narahari Jasa Chiranjiva Sulochan Esaba Mahashakha Chaitan Kripadam Prema Phala Phula Kare Yanra Yahandahandan. შრი ქანდავასი მუკუნდა და მისი შვილი რაქუნანდანა ხის 39 ტოტი იყვნენ. ნარაჰარი იყო მე-40, ჩირანჯივა 41, ხოლო სულოჩანა 42. ისინი უფალი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს ყოვლად მოწყალე ხის დიდი ტოტები იყვნენ და მის ხილსა და ნაყოფს ღმერთის სიყვარულს ყველას და ყველგან ურიგებდნენ. Шри Кандаваси Мукунда и его сын Рагунандана были 39-й ветвью того древа. Нарахари был 40-й, Чиранджива 41-й, а Сулочана 42-й. Все они были большими ветвями на всемилостивом древе Чайтаньи Махапрабху. Они раздавали плоды и цветы любви к Богу везде и всюду. შრი მუკუნდა დასა იყო შვილი ნარაიანა დასასი და ძმა ნარაჰარის არაკარასი. მის ძმას ერქვა მადჰავა დასა, ხოლო შვილს რაგუნანდანა დას. რაგუნანდანას შთამომავალნი დღესაც ცხოვრობენ სოფელ შრიქანდაში, რომელიც კატვადან 6 კილომეტრითაა დაშორებული. ამ სოფელში ცხოვრობდა რაგუნანდანაც. მას ჰყავდა ერთი ვაჟი, კანაე, რომელსაც ჰყავდა ორი შვილი, მადან რაე, მოწაფე ნარაჰარი თაქურასი და ვამში ვადანა. მიჩნეულია, რომ ამ დინასტიას დაახლოებით 400 შთამომავალი ჰყავს. მათი სახელები ჩაწერილია სოფელ შრიქანდაში. გაურა განუდეშა დიპიკაში ნათქვამია, რომ გოპი ვრინდადევი გახდა მუკუნდა დასად. ცხოვრობდა სოფელ შრიქანდაში და ძალიან ძვირფასი იყო შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუსათვის. მისი არაჩვეულებრივი ერთგულება და სიყვარული კრიშნასადმი აღწერილია ჩაიტანია ჩარიტამრიტას მადჰია ლილას მეთხვიტმეტე თავში. ბაქთი რატნაკარაში მერვე თავი ნათქვამია, რომ რაგუნანდანა დასა უფალი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუს ღვთაებას ემსახურებოდა ხოლმე. Шри Мукунда Дас был сыном Нараяны Даса и старшим братом Нарахари Саркара. У него был еще один брат по имени Мадхава Дас, а его сына звали Рагунандана Дас. Потомки Рагунанданы Даса и поныне живут в 6 километрах к западу от Катвы в деревне Шикханда, где в свое время жил Рагунандана Дас. У Рагунанданы Даса был один сын по имени Канай, у которого, в свою очередь, Было двое сыновей: Мадана Рай, ученик Нарахари Тхакура, и Вамшивадана. Ныне этот род насчитывает по приблизительным подсчетам не менее 400 человек. Список их имен хранится в деревне Шриканда. В Гаураганадеша Дипика говорится, что гопи по имени Вриндадеви воплотилась в образе Мукунды Даса, который жил в деревне Шриканда и которого Шри Чайтанья Махапрабху очень любил. Его удивительная преданность и любовь к Кришне описаны в 15 главе Мадхья Лилы Чайтанья Чаритамриты. Бхакти-ратнакаре, восьмая волна, говорится, что Рагхунандана служил мурти Господа Чайтаньи Махапрабху. ძალიან ბევრი მეს მოკლედ არ ახსენებ ეს გართობები, შემდეგ იქნება უფრო დეტალურად აღწერილი. Здесь многие лилы очень кратко упоминаются, но впоследствии будут раскрыты более детально. ნარაჰარი დასა სარაკარა სახელგანთქმული ერთგული იყო. ჩაიტანია მანგალას ავტორი, ცნობილი ავტორი ლოჩან დას თაქურა მისი მოწაფე გახლდათ. ჩაიტანია მანგალაში ნათქვამია, რომ შრი გადადჰარა დასა და ნარაჰარი სარაკარა უზომოდ ძვირფასი იყვნენ შრი ჩაიტანია მაჰაპრაბჰუსთვის, მაგრამ მაშინ კონკრეტულად არაფერია თქმული სოფელ შრიქანდას ბინადრებზე. Нарахари Дас Саркар был прославленным преданным. Лочана Дас Тхакур, знаменитый автор Шри Чайтаньи Мангалы, был его учеником. В Чайтанье Мангале говорится, что Шри Гададхара Дас и Нарахари Саркар были очень дороги Шри Чайтанье Махапрабху. Однако о жителях деревни Шриканды там ничего не сказано. აი ნარაჰარიზე არის ზუსტად ნარაჰარი ადი კორი ჩამარა თულაია. Вот как раз здесь и упоминается Нарахари Дас. მარათის დროს ჩამარას უნიავებდა უფალს. Он омахивал чамары Господа во время арати. ასეც არის დახატული ნახატებია რაღაც ძველ ბენგალიური და აი ჩამარის ხელში ნარაჰარი. Существуют древние рисунки в Бенгалии, где Нарахари Дас так и выражен на этих рисунках с чамарой в руках. ჰარე კრიშნა. ჩირანჯივა და სულოჩანა ცხოვრობდნენ შრიქანდაში, სადაც დღემდე ცხოვრობენ მათი შთამომავალი. ჩირანჯივას ორი ვაჟიშვილიდან რამაჩანდრა კავირაჯა შრინივასაჩარიას მოწაფე იყო. იგი გახლდათ ნაროტამ დას თაკურას ძალიან ახლო თანამგზავრი. უმცროსს ერქვა გოვინდა დას კავირაჯა, ის ცნობილი ვაიშნავე პოეტი იყო. ჩირანჯივას ცოლს ერქვა სუნანდა, ხოლო სიმამრს დამოდარა სენა კავირაჯა. ჩირანჯივა უწინ მდინარე განგას ნაპირას სოფელ კუმარა ნაგარაში ცხოვრობდა. გაურაგანოდეშა დიპიკა 207 აცხადესო წარსულში იგი იყო ჩანდრიკა ვრინდავანში. Чиранджива и Сулочана оба жили в Шрикханде, где по сей день проживают их потомки. Старший из двух сыновей Чирандживы по имени Рамачандра Кавираджа был учеником Шриниваса Ачарьи и близким другом Нароттамы Даса Тхакура. Младший его сын Говинда Дас Кавираджа стал знаменитым поэтом. Жену Чиранджива звали Сунанда, а его тестем был Дамодара Сен Кавираджа. Перед тем, как поселиться в Шрикханде, Чиранджива жил на берегу реки Ганги в деревне Кумара-Нагара. В Гаураганадеша Дипике 207 говорится, что во Вриндаване он был чандрикой. აი ნაროტამ რამაჩანდრა სანგამაგე ნაროტამ დას როცა მღერის ნაროტამ დას აი ამ რამაჩანდრა კავირაჯას გულისხმობს. Когда Наротам Дас поет вот эту песню, он как раз имеет в виду этого Наротама. Кого имеет в виду? რამაჩანდრა კავირაჯა. Рамачандра Кавираджу. Yes. კულინაგრამავასი სატია რაჯა რამანანდა იადუნათა პურუშოტამა შანკარა ვიდიანანდა. სატია რაჯა რამანანდა იადუნათა პურუშოტამა შანკარა და ვიდიანანდა ბოდიში. მეოცე ტოტს მიეკუთვნებოდნენ. ისინი ცხოვრობდნენ სოფელ კულინაგრამაში. Сатьяраджа, Рамананда, Ядунатха, Пурушоттама, Шанкара и Видьянанда все вместе принадлежат к 20-й ветви. Они жили в деревне Кулина-Грама. და აი მახსოვრეთ, კულინაგრამა ძალიან მნიშვნელოვანი სოფელია. Запомните это место. Деревня Кулинаграма тоже очень важная деревня. Vaninatha Vasuvadi Yatha Grame Jan Sabe Chaitanya Pritya Chaitanya Pranathan. ამ სოფლის ყველა მცხოვრები დაწყებული ვანინათა ვასუთი ემსახურებოდნენ უფალ ჩაიტანიას, რომელიც მათი სული და გული იყო. Все обитатели деревни Кулинаграмы во главе с Ванинатха Васу были слугами Господа Чайтаньи, который был для них жизнью и единственным достоянием. პრაბჰუ კაჰე კულინაგრამერა ე ჰაია კუკურა სეი მორა პრია ანია ჯანა რაჰუ დურა. უფალმა ბრძანა სხვებზე რომ არაფერი ვთქვა, ამ სოფლიდან თვით მაწანწალა ძაღლიც კი ჩემი ძვირფასი მეგობარია. Господь сказал однажды: даже уличный пес из Кулинаграммы мой близкий друг, а о людях и говорить нечего. კულინაგრამირა ფაგია კაჰანაია შუგარაჩარაია დომასეჰა კრიშნა გაია. ვინ მოთვლის კულინაგრამას იღბალს, ეს სოფელი ისეთი ამაღლებულია, რომ მეღორეებიც კი ჰარე კრიშნა მაჰამანტრას გაღობენ. Никто не в силах описать, как повезло обитателям Кулинаграммы. Эта деревня столь удивительна, что даже подметальщики, которые разводят свиней, повторяют Махамантру Харе Кришна. ხო, აი ეს კულინაგრამა ძალიან ძვირფასი სოფელი იყო უფალ ჩაიტანიასთვის. Деревня Кулинаграма была очень дорога Господу Чайтанье. ეს პატარა ადგილებია, მე მგონი ნავადვიპას მაიაპურის ირგვლივ. Это маленькие места вокруг Навадвипы. მაშინ ძალიან ბევრს არავინ არ მოგზაურობდა. В те времена на далекие дистанции мало кто путешествовал. თბილისში რო ვიყავ, ესე იგი ეს აეროპორტები გადავსებულია ხალხით. ჭიანჭველები დადიან წინ და უკან არც იციან რისთვის. Я последний раз, когда был в Тбилиси, аэропорты, они переполнены людьми, они как муравьи бегают туда-сюда, даже не понимая зачем. ადრე ხალხი წყნარად ცხოვრობდა, არც შვებულებები ჰქონდათ და არც იმაში, რა ქვია, რაღაც ზღვაზე დასასვენებლად წასვლა ჭირდებოდათ. ყველაფერი ჰქონდათ ერთ ადგილად. Раньше люди жили более скромно, и не было у них никаких надобностей ездить на отпуск на море или чем-то подобным заниматься. Все было доступно в ближайших радиусах. ნუ ადრე იყო ის, რომ ძალიან ჩვენ ვაიშნავებს არ ქონდა საშუალება ბევრი გვემოგზაურა, მაგრამ ეხლა რა ვიცი, რა ადგილები არა აქვთ მოვლილი ნებისმიერ ფაქტას ინიცირებულებზე და ასე შემდეგ რო არ ვილაპარაკოთ. Раньше у вайшнавов не было такой возможности. У нас. У нас. У нас не было такой возможности посещать много мест, но и путешествовать таким образом. Ну, на сегодняшний день любой бхакта, уже не говоря об инициированных и более продвинутых, по-моему, побывал почти во всех уголках мира. მე ესეთი მძიმე კარმა მაქვს, რომ ვერ ვახერხებ წმინდა ადგილებში მოგზაურობას. Но у меня настолько тяжелая карма, что я не в состоянии посетить святые места. სხვა შორის ჟიულ ვერნი, რომელმაც ისეთ ლიტერატურას წერდა, რომ გეგონება და მთელი მსოფლიო ქონდა მოვლილი, თავის ქალაქიდან არ გასულა არასოდეს. Но примечательно, что Жюль Верн, который писал такую литературу, что у людей создалось впечатление, что он объехал весь мир, он не выходил за пределы своего города. მეც აი ამ შრილა პრაბჰუპადას წიგნებს რო ვკითხულობ, ჩაიტანია ჩაიტანია, თითქოს ყველა ამ ადგილში ნამყოფი ვარ. И я, читая книги Шрилы Прабхупады, Чайтанья Чаритамриты, у меня такое впечатление, что я побывал во всех этих местах. რაღაც ადგილებში კი ვარ ნამყოფი. Хотя я по-настоящему бывал в некоторых местах. რამხელა კომენტარია. კარგი, უიმე რამ სიგრძე. Да, следующий комментарий очень длинный у нас. რა ვიცი, ძალიან გრძელი ის არის, იმიტომ რომ აქ უკვე იწყება ექვს გოსვამიზე საუბარი, არ ვიცი ხო არ შევჩერდეთ აქ. И этот комментарий очень длинный, потому что здесь уже речь заходит о шести Госвами. И, может быть, мы как раз на этом и остановимся сегодня. უფრო სწორად სამ ძმაზე, სანატან, რუპა და ანუპამაზე. Более точно здесь речь идет о трех братах Санатана, и Рупа и Рагунат. მაშინ გავჩერდეთ აქ 84 ლექსიდან გავაგრძელებთ შემდეგ. Сегодня мы здесь приостановимся и продолжим чтение в следующий раз с 84 стиха. ხომ არა გაქვთ რაიმე შეკითხვა ან კომენტარები? Может, у вас есть вопросы или какие-нибудь комментарии? დღეს სანკირტანის შედეგები იქნება, ძალიან გვაინტერესებს. Сегодня будут результаты санкиртаны, и у нас это очень интересно нам. ხო, აი ხო ხედავთ, ერთი ახალი წიგნის დაბეჭდვით უკვე როგორ სულ შეიცვალა ყველაფერი. რა თქმა უნდა, ეს ერთგულების დამსახურებაა უპირველეს ყოვლისა, მაგრამ Но видите, как напечатание еще дополнительно одной книги все изменило вокруг. Естественно, это является заслугой самих преданных. ამიტომ აი ეხლა ვნახავთ დღეს როგორი შედეგები იქნება და შეიძლება ვიფიქროთ, ეს რა თქმა უნდა ჩემი გასაწყვეტი არ არის, მაგალითად რამდენიმე წიგნის დაბეჭდვა შეგვიძლია ვთქვათ ჩაიტანია ესა უფალი არა ბოდიში შრილა პრაბჰუპადას ერთტომეული ბიოგრაფია ვთქვათ. მე მგონი ძალიან საინტერესო იქნება მკითხველისთვის. И мы увидим сегодня, какие результаты это принесло. И, в принципе, можно уже задумываться над тем, естественно, это не от меня зависит, чтобы напечатать еще дополнительно книги. Например, однотомник про Шрилу Прабхупаду. ბიოგრაფია. Биографию. ხო, ამას რა თქმა უნდა გადაწყვეტს ტაძრის საბჭო. Естественно, этот вопрос будет решать совет храма. ჰარე კრიშნა, ძალიან ველოდებით ამ ჩართვას. Харе Кришна, мы с нетерпением ждем подключения сегодняшней церемонии. კარგით, ხალხო, მაშინ რა ვიცი, აბა, გისურვებთ კარგ დღეს და Спасибо, дорогие преданные, желаю всем удачного дня. Харе Кришна. Харе Кришна. Кришна. Спасибо большое, Ананда Прия Прабху. Огромное спасибо за ваш вклад, что вы делаете. Естественно, огромное желание не только биография Шрилы Прабхупады, но и все Шримад Бхагаватам, чтобы напечатались. Естественно, это рассматривается и будет рассматриваться. Да. Это главное нам с Бхагавад-гитой пока разобраться до конца. Да, конечно. კი ბატონო. არა, მე მესმის, ხო. ანუ ზოგადად რა, ანუ მე ხა იმისავითა ვარ რა. Маратон договорились, да, надо с вами, и, естественно, хочется уже, чтобы вот это Шримад Бхагаватам все пошло одно за другим, это печатание, это обязательно. კი, მესმის, ესე იოლი არ არის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ის წიგნები უნდა გაიყიდოს, მერე ახალი რო დაიბეჭდოს და ასე შემდეგ, ეს რთული პროცესი არის, რა თქმა უნდა. И я понимаю, это Нет, не не такой обязательно, чтобы они все распространились. Главное, чтобы покрыть вот этот долг, и чтобы потом уже, соответственно, последующий. ნამდვილად, კი. კი ბატონო, ნამდვილად, კი. და. ხო, არა, ეს პრაქტიკული საკითხები კარგად მესმის, უბრალოდ აი თვითონ როგორ ეხლა თქვენი დამსახურებაა ყველას, ვინც გადიან ქუჩაში, ვინც ამის ორგანიზებას აკეთებს, რომ. ხალხი სხვა შორის ერთმა რედაქტორმა გოგომ ცნობილმა ძალიან მითხრა, რომ ძალიან პოპულარული არისო ეხლა ბჰაგავად-გიტა და აღმოსავლური ფილოსოფიაო. თან დღეს გავიგებთ ვისი დამსახურება იმ ამდენი წიგნების და ეს ყველაფერი. კი. ნუ ვინავატ. კი ბატონო. Без вашего участия всего бы этого не было, конечно. Огромное вам спасибо. მე ყველაზე პატარა როლი მაქვს. და ყველაზე მნიშვნელოვანი. აი, რა ვიცი, რა ვიცი. კარგით ხალხო, ჰარე კრიშნა, აბა, შეხვედრამდე და Харе Кришна. До следующей встречи. Харе Кришна. ჰარე კრიშნა.